Shalona Talashulma, Labour-ისული პარტიის თავმჯდომარის პოსტი დატოვა. Ვინ გახდება ქვეყნის მთავარი Labour-ისტი? Ეს რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი, შრომის პარტიამ თბილისში ყრილობა გამართა. Natalashulma თვითმართველობის არჩევნების მნიშვნელობაზე და Labour-ისული პარტიის გეგმებზე ისაუბრა. Მან საზოგადოებას საკუთარი პრიორიტეტები კიდევ ერთხელ გააცნო. 95 თუ კი რამე ქვეყანას აი ამ ძიმე წლების შემდეგ ვიმეორე პოლიტიკაში შერჩა, ეს არის ჩვენი პარტია. ეს ახართ თქვენ, რომელიც ვერ დაშალა, ქედი ვერ მოუხარა, ვერ გაანადგურა, ვერ დააჩოქა, ვერანაირმა შინაგანმა, გარეგანმა წინააღმდეგობამ და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ეროვნული გამოცდა ჩაობარა და გვაქვს მორალური უფლება მოვიდეთ ხელისუფლებაში. 15 ივნის მეგობრებო, მართალია ქვია ადგილობრივი არჩევნები, მაგრამ ყველას კარგად გვესმის, ეს გახლავთ არსებული ანტიეროვნული და ანტისახალხო ხელისუფლების შესასვლელი პირველი ტური, რომელიც უნდა მოვიგოთ, რათა გავიმარჯვოთ მეორე ტურში. თავმარტელს აქვს ძალიან დიდი ძალა, ძალიან დიდი მნიშვნელობა მისთვის, რომ ხალხთან დამყაროს კეთილი ურთიერთობა, რომ ქალაქს მოუტანოს სიკეთე, რომ ის თანხა, რაც ქვია ბიუჯეტი, რომ ქვია ქალაქის, ბოლო თეთრამდე დაიხაროს მხოლოდ ქალაქის, მხოლოდ ხალხის საკეთილდღეოდ. დიახ, ეს შემიძლია, მე ვაცხადებ ამას ამაღლად და ხმამაღლა. ზუსტად ეს შემიძლია მე.